დაიწყენ არჩენების დახარისხება და ხელი შეუწყვენ არჩენების გადამუშავებას. Რატომ დახარისხება და გადამუშავება? Იზოგება ბუნებრივი რესურსი. Ცირდება ნაგავსაყრელებზე განსათავსებელი ნარჩენების რაოდენობა. Ცირდება ატმოსფერული ჰაერის, წყლის რესურსებისა და ნიადაგის დაბინძურების რისკი. Იზოგება ენერგია. Იქმნება ახალი სამუშაო ადგილები. Საქართველოში 45 ადგილზე დგას დახარისხების სტენდი, სადაც შეგიძლიათ პლასმასის ბოთლების, ქაღალდის, ალუმინისა და შუშის მიტანა. Სტენდებში განთავსებული ნარჩენები მიეწოდება შესაბამის გადამამუშავებელ კომპანიებს. Გაიგე მეტი ნარჩენების დახარისხებისა და გადამუშავების შესაძლებლობებზე.